ადიგენში სოფელ ჭელაში მეჩეთის ნაწილი მოხატეს. Როგორც იმამი ჯამბულა ბულაძე ამბობს, კედელზე მოხატული არაბული წარწერები ყურანის აიეთებიდან არის აღებული. მისი თქმით, ჭელას მეჩეთის მოხატულობა ადიგენში ყველასაგან განსხვავებული იქნება. Თუ ჩვენ ვართ ქართული მუსლიმები, ჩვენ ვართ განსხვავებულები, ანუ ჩვენ გვაქვს ჩვენი რაღაცა ტრადიცია, ჩვენი კულტურა ეროვნული, რა თქმა უნდა, ვართ მუსლიმები, მაგრამ აქედან გამომდინარე, შესაბამისად გვინდა რომ ჩვენი ამ რაღაცა ჩვენი ასე რომ ვთქვათ გემოვნებით გავაკეთოთ რაღაცა, მაგრამ ჩვენ რატომ არ ვაზერთ ქართულად და რატომ წერთ ნაუშოთ არაბულად? აი ესეც მინდა იცოდეთ თქვენ ეს ყველაფერი, რომ ყურანი ორიგინალ ანუ არაბულ ენაზეა კაცობრიობაზე მოვლენილი და შესაბამისად ორიგინალში იმიტომ წერთ, რომ მისი მნიშვნელობა დაუშვათ ბიორი აიათის, ხო, ცნობილი არ არის. თავად ანუ ისეთი საიდუმლოა და სიბზნეა ჩადებული, თვით მუჰამედ შუმოვალიც ვერ მარტავდა, არ მარტავდა. ჭელას მეჩეთს ამავე სოფლის სკოლაში ბიოლოგიის მასწავლებელი ხატავს. ზაურ აბულაძემ კედლების მოხატვა ორი თვის წინ დაიწყო და სამუშაოების დიდი ნაწილი დაასრულა კიდეც. პროფესიონალი მხატვარი არა ვარ, ეს მხატრობა არის უბრალოდ ჩემი გატაცება იყო. ეს ახლა თავისთავად ახალი მეჩეთი რო აშენდა, ამას თავისებური გალამაზება სჭირდება, ნებისმიერ ძალოცავი ლამაზი უნდა იყოს და მიმზიდველი უნდა იყოს ყველასთვის. ეს ყველაფერი კეთდება თეოლოგებთან გადამოწმებით. მეჩეთის პირველ სართულზე მუსლიმთა სამოქალაქო ჩართულობის ცენტრი ფუნქციონირებს. სოფელში ამბობენ, რომ ამ ცენტრის მიზანი მუსლიმი და მართლმადიდებელი ახალგაზრდების გააქტიურება და დაახლოება. ამავე ცენტრში ფუნქციონირებს ბიბლიოთეკაც. ახალგაზრდები არიან გაერთიანებული ძირითადად, მე გახლავართ მისი ხელმძღვანელი და ვცდილობთ, რომ უფრო მეტი ჩართულობა იყოს სამოქალაქო მუსლიმების მხრიდან, უფრო მეტი სასიკეთო და საზოგადოდ კარგი საქმეები გავაკეთოთ. და ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვყოფთ მხოლოდ მუსლიმი. ჩვენ ვეწევით აქტიურ ცხოვრებას და ყველას ვეპატიჟებით აქ. ქრისტიანი იქნება, არაქრისტიანი, მორწმუნე, უწმუნო, არ აქვს მნიშვნელობა. ელაში ამბობენ, რომ სოფელში საგაზაფხულო სამუშაოების გამო დროებით კედლების მოხატვაში ჩერდება. გვიან შემოდგომით კი მუშაობას გააგრძელებენ.